საქართველოს დამოუკიდებლობის დღის 26 მაისისადმი მიძღვნილ ღონისძიებას სახვითი ხელოვნების სამხატვრო სკოლა შეუერთდა. მოსწავლეებმა დამოუკიდებელი საქართველოს სახელწოდებით ჩემი ხატია სამშობლო ნატურმორტებში, პორტრეტებში, ფერწერაში და პეიზაჟებში ასახეს. წლევანდელი წელი შოთა რუსთაველის 850 წლის იუბილეს მიეძღვნა და 26 მაისს საქართველოს მასშტაბით მრავალფეროვანი ღონისძიებებით მე რუსთაველის ქვეყნიდან ვარ აღინიშნა. ყველას მიულოცავთ ამ ბედნიერ დღეს, დამოუკიდებლობის დღეს. უსურებ საქართველოს ყოფილიყოს დამოუკიდებელი, ძლიერი, აყვავებული. მრავალფეროვანი ნაშრომებით შეუერთდით და განსაკუთრებულად არის რამდენიმე ნაშრომი, რომელიც მიძღვნილი არის უშუალოდ დღევანდელ დღესთან დაკავშირებით. დღეს დამოუკიდებლობის დღისათვის შევასრულე ნატურმორტები და სხვადასხვა ნახატები. მე მიხარია, რომ ცხოვრობ დამოუკიდებელ საქართველოში, მე მიუძღვენი დამოუკიდებლობის დღეს ჩემი ნახატები.